მედია და ინფორმაციული წიგნიერების კვირეული ახალი ტექნოლოგიებისა და მედიაში ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობების ათვისებისთვის საუკეთესო საშუალებაა. სწორედ ამ სიახლეებსა და გამოწვევებზე მსჯელობენ კომუნიკაციების კომისიის ღონისძიების ფარგლებში, რომელიც უკვე მეხუთედ ტარდება. ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები და გამოწვევები მედია წიგნიერების კვირეულის ფარგლებში სხვადასხვა სამიზნე ჯგუფისთვის მთელი ქვეყნის მასშტაბით არაერთი ღონისძიება ჩატარდა. კონკურსები სტუდენტებისთვის, ოლიმპიადა მოსწავლეებისთვის და ჰაკათონი სტარტაპერებისთვის. უახლოეს პერიოდში ვგეგმავთ ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიების შესაძლებლობების შესწავლას, როგორც სწავლების პროცესში, ასევე უმაღლესი განათლებისა და მეცნიერების დანერგვის მიმართულებით, ასევე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ის ევროკავშირისა და ევროსაბჭოს სტანდარტები, რომელიც ეთიკური ხელოვნური ინტელექტის დანერგვას ისახავს მიზნად. მედია და ინფორმაციული წიგნიერების კვირეულის ფარგლებში, ასევე სოციალურ მედიაში ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობებსა და გამოწვევებზე კამპანია მიმდინარეობს. ეს საზოგადოებას აწვდის ინფორმაციას ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობებსა და არსებულ გამოწვევებზე. თემატიკა ამ კვირეულის არის ძალიან საინტერესო, ეხება ხელოვნურ ინტელექტს, რაც არის ძალიან აქტუალური, მოგეხსენებათ და ჩვენ განსაკუთრებულად მოვემზადეთ ამ კვირეულისთვის, გვაქვს ძალიან საინტერესო კრეატიული პროგრამა, ასე ვიტყოდით, თემიდან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ ის გამოწვევები, ის სარგებელი, რაც მოაქვს ხელოვნურ ინტელექტს, ამაზე დისკუსია არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან აქტუალური. კომუნიკაციების კომისიამ მედია წიგნიერების განვითარების პროცესში ჩართული მხარეების მონაწილეობით კონფერენცია ჩაატარა, რომელიც კვირეულის თემას მოიცავდა. ღონისძიებაზე პანელური დისკუსიები შედგა. გაიმართა მსჯელობა ხელოვნური ინტელექტის დადებით თუ უარყოფით მხარეებზე. განვიხილეთ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიც არის ხელოვნური ინტელექტის მიერ ადამიანის ჩანაცვლება. ასევე ის უპირატესობები, რაც ადამიანის გონებას აქვს ხელოვნური ინტელექტთან შედარებით და მოვიცავით ისეთი სფეროები, როგორიც არის განათლება, სადაც ძალიან დიდი დოზით შემოვიდა ხელოვნური ინტელექტის როლი, შრომის ბაზარი და ზოგადად სოციუმში ის ცვლილებები, რაც გამოიწვია ხელოვნურმა ინტელექტმა. აქვს რა თქმა უნდა ახლავს ამას საფრთხეები, ასევე უპირატესობები. მედია და ინფორმაციული წიგნიერების კვირეულს საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლების მიზნით კომუნიკაციების კომისია გაეროს წევრ ქვეყნებთან ერთად უკვე მეხუთე წელია ატარებს.